გამარჯობა ნიკოლოზ, როგორ ახარ? უთითხანს დაფიქრე, ხო? ჯანჯნელ კითხულში მიშო, იმიტომ რომ ჯანჯნელი ეგეთი მე არ ვიცი რა. ვარ მათხოვე. ეს რაზნერვიულობ ინტერვიუს, ეს საიდან იცით ბიჭებო? მაგაი შეკითხვის მისვავს, ესეც ინტრიგანიც რა. მაინც ამას დამათქვევინოს ახლა ვითომ არ იცის. მე თუ შეხვდი შენ და არ მოგესალმე. ხო. ჩათვალე რომ ნასვამი ვარ. მე მაინც მოგესალმებით. ხო, ნუ ახლა შეიძლება ხელი აგიწიო. ესე გიჟეს ყვები ალბათ ხალხი გაგიჟდება. რამდენი რამე გწოდე. ვაიმე იცი. ეხლა რატომ გითხე ეს რამე გსმენია ჩემზე და ალკოჰოლზე? არა. არ ვიცი ხა ამის თქვა შეიძლება თუ არა. რატო არ შეიძლება? შეიძლება. რატო არ შეიძლება? ასაკი დიდი იყო? კაცი იყო ნიკა. ეს არ იყო ბიჭი. ეხლა არ გითხო რამდენი წლის ახლა? არ გითხო. სიყვარულს არ სოდნია თურმე ეს ძვირფასო. საინტერესო მკითხა რა ხე როგორ მინდა სანამ საინტერესო პასუხი მქონდეს და რო არა მოგ აი რა უცნაურია რატომ მეკიდი რაღაცა იცი კონკრეტულად მე ვიყიდე ოღონდ სხვისი ფულით. სხვისი ფულით? აი ხა მოგიყვები. რა მოსაყოლია მაგრამ ეხაც რო ლაპარაკო ხო ემოცია მოდის. სხვა ემოცია გამომივიდა ხა უფრო ავჟიტირდი და ღმერთო ჩემო რატომ ალაპარაკებს ეს კაცი მე როცა ყველაფერი იცის. არა ინტუიციურად ხდებოდა რომ სადღაც ვაი ცხვირი ცნობილი როგორც კი ეკრანზე გამოვრჩნდი ნიკა ხაჩიძე არის პირველი ჟურნალისტი ვისთანაც ჩავწერე ინტერვიუ. არ მიყვარს ხშირად ეკრანზე გამოჩენა რა. ეხლა ერთი მინუსი ხო უნდა მქონდეს რომ გავიგეო შენ იქნები. მაგრამ უყარხარ და პატრიცემ შენ რო რეკავ ხოლმე არანაირი ის არ მიშდება ხოლმე არსებობენ ნომრები რომელსაც არ პასუხობ ხოლმე. არაშობიდან მეც არ გადმოხტარვა და ერთად გადმოხტარ. აი მე გადმოვიჯარა. დაგაჩი. აი ესე დასასრულს არ ველოდი. არა იცი რა ისე ცოტა დღეები დამრჩა ცხოვრების რომ შეიძლება ვეღარ მეთქვა ამდენი.